ინფორმაცია სამსახური პირდაპირ ეთერში ახალ ამბებს 3 საათზე ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. ბორჯომის და ახალციხის მოსახლეობის ნაწილი მოსამართლე გოჩა ჯეირანაშვილის გადადგომას ითხოვს. ამ მოთხოვნით ამწუთებში აქცია ბორჯომში მიმდინარეობს. მანამდე კი მოსახლეობა ახალციხის სასამართლოსთან შეიკრიბა, სადაც აქციის მონაწილეებს ახალციხის და ადიგენის მოსახლეობა შეუერთდა. მოსახლეობა გოჩა ჯეირანაშვილის იმ გადაწყვეტილებას აპროტესტებს, რომლის მიხედვითაც ადამიანების წამებაში ბრალდებულები, მათ შორის ყოფილი პოლიციელი მამუკა ხვედელიანი ციხიდან გაათავისუფლეს. ჩვენი რეგიონული კორესპონდენტი მანუჩარ გოგოლაური ჩაგორთება ახლა პირდაპირ ეთერში. მანუჩარ, თუ გამოეხმაურა ვინმე აქციას და რას აპირებს მოსახლეობა, თუ მათი მოთხოვნები არ შესრულდება? დიახ, აქ ადგილზე ჯერჯერობით ხელისუფლებიდან არავინ გამოჩენილა აქციაზე. შეიძლება ითქვას, რომ ახალციხის მოსახლეობა შეუერთდა ბორჯომის მოსახლეობის ძირითად ნაწილს, რომელიც წარმოადგენდა ძირითად ნაწილს აქციის მონაწილეთა. ისინი გოჩა ჯერენაშვილის დაუყოვნებელი გათავისუფლებას მოითხოვენ. მათი განცხადებით მოსამართლემ მიიღო არასამართლიანი გადაწყვეტილება და გაათავისუფლიდან გაათავისუფლა კოლელი და ჯალათი, როგორც ისინი აცხადებენ. საუბარია მამუკა ხვედელიანზე, ბორჯომის პოლიციის ყოფილ უფროსზე. მამუკა ხვედელიანში გახსენებთ, რომ ბრალი სისხლის სამართლის კოდექსის რამოდენიმე მუხლით ედებოდა, ერთ რამოდენიმე მათგან იყო სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება, ასევე არადამენო მოპრობის ფაქტებსაც ჰქონდა ადგილი. აქციის მონაწილეობა ხელისუფლებას ერთგვარი ულტიმატუმის წაუყენეს. მათი განცხადებით, თუ არ მოხდება მათი მოთხოვნების დაკმაყოფილება, ფილება ისინი კლავ აქციები და გზის გადაკეტვით იმუქრებიან. ჩვენ ახალ პირდაპირ ეთერში შეგვიძლია მოვისმინოთ მათი ძირითადი მოთხოვნები. საკაშვილის მონა, უბლაშვილის მონა, რასაც ვითითებენ იმას ღეულის გადაწყვეტილებას. ხულელი, რომელმაც ოპერაცი მოკლა, გარეთ გამოუშვა და დაჭირებული პატარა მოკლა დუკური მოიპარა, ვითითებენ ციხეში ამწყვეტა და ვითხოვთ სამართლიანობის აღდგენას. დაუხონებელი, თუ საღამოს 6 საათამდე არ მოგვაქცევი ყურადღებას და პასუხისგებაში არ წავა მოსამართლე და მამკა ხედელიანის 4 პოლიციელი, ჩვენ გზას კეტავ და არ ვაღებ, სანამ არ იქნება სამართლიანობის სასამართლო. მე მინდა გითხრათ ისაც, რომ აქციის მონაწილეობა მოგვიანებით აქციის დასასრულს, რომელიც რამოდენიმე წუთის წინ დასრულდა, სასამართლო შენობას კვერცხები დაუშინეს, ასევე გამოყენებული იქნა ცოცხებიც და მათ ერთგვარად გააპროტესტეს მოსამართლის გადაწყვეტილებად. მათ უკვე ბორჯომში გადაინაცვლეს და ელოდებიან თავიანთ ულტიმატუმის გადაწყვეტილებას, თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება. წინააღმდეგ შემთხვევაში საღამოს 6 საათზე ისინი კვლავ ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვას აპირებენ. საპროტესტო აქციის შესახებ ეს იყო მანუჩარ გოგოლაურის გერმანული გამოცემა Deutsche Welle ინტერვიუ საქართველოში გერმანიის ელჩთან ორთვინ ჰენინგთან. ელჩი აცხადებს, რომ საქართველო ახალი დემოკრატიული სახელმწიფოს აშენებას ცდილობს, ასევე მან უნდა იპოვოს თავისი ადგილი გლობალიზებულ მსოფლიოში და ამ ყველაფრის კეთება ქვეყანას ერთდროულად უწევს, რაც საკმაოდ რთულია. არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ევროპულ სახელმწიფოებს ამისათვის გრძელვადიანი პროცესი დასჭირდათ, აღნიშნავს გერმანელი დიპლომატი. ელჩი კოჰაბიტაციის პროცესზე საუბრობს და აცხადებს, რომ ამ მხრივ საქართველოში სიტუაციას ართულებს ის, რომ პოლიტიკოსები მენტალურ დონეზეც კი მზად არ არიან ოპონენტებთან საუბრისთვის, არათუ კომპრომისისთვის. ელჩი აცხადებს, რომ მიუხედავად ოპოზიციის განცხადებებისა, საქართველოს საგარეო პოლიტიკის კურსი ეჭვის საფუძველს არ იძლევა. დიპლომატი მედიის მეტ თავისუფლებასა და მოსახლეობის დევნის ფაქტების შემცირებაზე საუბრობს. ნინო ბურჯანაძის პარტიის წარმომადგენელმა საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტების განხილვისას ჯგუფი შეხვედრა დატოვა. საპარლამენტო უმრავლესობა არასამთავრობო ორგანიზაციებთან და პოლიტიკურ პარტიებთან ერთად იმ ცვლილებებს განიხილავდა, რომლებიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უნდა ამოქმედდეს. რა გახდა შეხვედრის დატოვების მიზეზი და რა შენიშნები აქვს პროექტებთან დაკავშირებით არასამთავრობო სექტორს? თამთა ჯანაძე ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. არ ვაპირებს საკონსტიტუციო დებულებებით წუწაობაში მონაწილეობის მიღებას. ამ სიტყვებით დატოვა დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს წევრმა გიორგი კობახიძემ შეხვედრა. ის მიიჩნევს, რომ აუცილებლად უნდა შეიქმნას სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია და ამის შექმნის გარეშე რეალური ცვლილებები ვერ განხორციელდება. გარდა ამისა, გიორგი კობახიძე აცხადებს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების საშუალებით ახალი ხელისუფლება კონსტიტუციას საკუთარ თავზე ირგებს. გარდა ამისა, განსხვავებული მოსაზრებები აქვთ მედიის წარმომადგენლებსაც. ვაშა ტუღუში გაზეთ რეზონანსის რედაქტორი ფიქრობს, რომ ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირი.
დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლებმა დაავტოვეთ ეს შეკრება ერთი მარტივი მიზეზის გამო. ჩვენთვის ყოველად მიუღებელია კონსტიტუციისადმი ის დამოკიდებულება, რასაც ამჟღავნებს ქართული ოცნება. ბუნებრივია, რომ ეს აღარ უნდა გაგრძელდეს ასე, რადგან ქართული ოცნებამ შექმნა ის მოლოდინი, რეალური მოლოდინი, რომ ქვეყანა შეიცვლებოდა არსებითად. ეს ყველაფერი იწყება კონსტიტუციით. დღემდე არ არის შექმნილი სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია. ერთმაგი მოქალაქეობა უნდა იყოს განსაზღვრული. Раз გულისხმობ, გულისხმობ იმას, რომ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეს უნდა ქონდეს უფლება დაიკავოს პოლიტიკური თანამდებობის თანამდებობა. სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის შექმნას მოითხოვენ ახალი მემარჯვენეები და გარდა ამისა არასაპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები, ქრისტიან-დემოკრატები და ახალი მემარჯვენეები აცხადებენ, რომ ამის გარეშე ცვლილებებს რეალური ხასიათი არ ექნება. წარმოდგენილ ცვლილებებთან დაკავშირებითაც არის ცალკეული საკითხები, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებით. პირველ რიგში ეს არის ორმაგი მოქალაქეობის მქონე პირთათვის შესაძლებლობის მიცემა, რომ იყვნენ ქვეყნის პირველი პირები. მე ასე მგონია, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს უნდა ქონდეს თავის სიამაყე. ყველაზე მთავარი მე მაინც მიმაჩნია არის პრემიერ-მინისტრის უნდობლობის საკითხის გამარტივება. თუ ეს თემა გამარტივდება, მაშინ ეს საკითხები, რომელიც დღეს წარმოდგენილია, საერთოდ დღეს ეს რიგიდან მოიხსნებოდა. ამიტომ ბოლოდან კი არ უნდა დაიწყოთ, თავიდან დაიწყოთ. ამ შემთხვევაში ფორმატი საუბრისა უნდა ყოფილიყო სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია, რომელიც არ შეიქმნა და ბუნებრივია, ეს იმას ნიშნავს, რომ ფუნდამენტურ რევიზიას ქართული ოცნება აი ამ კონსტიტუციის ჯერჯერობით არ აპირებს. განსხვავებული აზრის არის საპარლამენტო უმრავლესობა. მართველი გუნდი მიიჩნევს, რომ აუცილებელი არის არსებული ცვლილებები ხელისუფლების შტოების დასაბალანსებლად და ხარვეზების გამოსასწორებლად. პროექტი, რომელიც წარდგენილია ამჟამად პარლამენტში და დაიწყო დღეს საყოველთაო სათავო განხილვა, ემსახურება იმ აუცილებელი ცვლილებების შეტანას, რომლებმაც შედარებით მაინც უნდა უზრუნველყოს წონასწორობა ხელისუფლების სხვადასხვა განშტოებებს შორის. არ შეიძლება კოლოსალურადებას გაზრდილი პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილებები და დღეს ხდება ამ ცვლილებათა შემცირება. ასევე არის ხარვეზები მოქალაქეობასთან დაკავშირებით, საერთო მოქალაქეობასთან დაკავშირებით ხდება ამ ხარვეზების გამოსწორება. ჩემი ინფორმაციით შეხვედრა რამდენიმე წუთში დასრულდება. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ წარმოადგინა საკონსტიტუციო ცვლილებების სამი პროექტი. პირველი ეს ეხება პრემიერის უფლებამოსილების შეზღუდვას, მეორე ორმაგი მოქალაქეობის საკითხს, მესამე კი ეს გახლავთ საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის საჭირო კვორუმი. მადლობა, ეს იყო თამთა ჯანაძე. ძლიერი წვიმის და ქარიშხლის შედეგად გარდამრის მუნიციპალიტეტის სოფელ გაჩიანის მოსახლეობა მნიშვნელოვნად დაზარალდა. დატბორილია საცხოვრებელი სახლების სარდაფები და პირველი სართულები. დაზიანებულია სახურავები, სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საკარმი და მონაკვეთები. ამ დრომდე სოფელ გაჩიანში სახანძრო სამსახურის ბრიგადები მუშაობენ და დატბორილი სახლების სარდაფებიდან და პირველი სართულებიდან წყლის ამოტუმბას ცდილობენ. გარდამრის მუნიციპალიტეტის გამგეობაში უკვე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც სტიქიისგან მიყენებულ ზარალს დაიწყებს. ქიდან ჩამოსულმა ნიაღვარმა წაგვლეკა გაგვიფუჭა ყველაფერი. ჩემი გოჭები მეზობლებთან ეგერ გადაყვანილი და იქ ამყავს თავშეფარებული. აქ რაც მქონდა, ქატო იყო, სიმინდი იყო, თუ რაც ნაწვალები ჰქონდა, სულ ყველაფერი წაიღო წყალმა. სახლი დანგრეულია, იატაკები დანგრეული, კედლები დანგრეული, ფანჯრები არ მივარგა, წვიმისგან გაფუჭდა. რაც შეგვიძლია ვეხმარებით. Тут у нас эти купе хрешсац укрит, грейдеры мушаობს და დაანჩენ ზარალს, რასაც დავთვლით, ნახავთ და შევაფასებთ მერე ზარალთან დაკავშირებით და დავეხმარებით. ტელეკომპანია რუსთავიორის დამფუძნებლები დავით ვალი და ჯარჯი აქიმიძე თავიანთი წილის დათმობას არაპირებენ და საქმის ობიექტური გამოძიების შედეგებს ელოდებიან. ტელევიზიის ყოფილი მფლობელები კიდევ ერთხელ განმარტავენ, რომ მათ წილი იძულებით დაათმობინეს. იმ შემთხვევაში, თუ ტელეკომპანია მათ მფლობელობაში დაბრუნდება, დავით ვალი და ჯარჯი აქიმიძე მასშტაბურ საკადრო ცვლილებებს არ გეგმავენ. ეს განცხადება მათ გადაცემა ცხელ შუადღეში გააკეთეს. ბიზნეს ინტერესი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ამ ბიზნეს განვითარება ჭირდება და ასე შემდეგ. ეს იყო რაღაც პირდაპირ თქოს რა, რომ ჩვენ გვჭირდება რუსთავი 2 იმისათვის, რომ ჩვენი ამოცანები, რომლებიც გვაქვს დასახული, ისინი განვახორციელოთ. ანუ მინიმუმ 9 წლით რუსთავი 2 ჩვენ უნდა გვემსახუროს. თანამშრომლობის უდიდესი ნაწილი, ეს არაპოლიტიკური ნაწილზე მოკლაპარაკი, რომელიც არიან პროდიუსერები, შემოქმედებითი ჯგუფი, ტექნიკური ჯგუფი, ფაქტიურად ის ყველა ძველი
ვინ ჩვენთან დაკეთებდა ტელევიზიას და ვიზეს დგას დღემდე და რაც შეეხება ჟურნალისტებს მე ამაზე ჩემილია ვთქვა რომ ნუ მე ვესმის მათი რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში იყვნენ აღმოჩენილები ძალიან დიდი პრესის ქვეშ ამიტომ მოდით ასე ვთქვა პირდაპირ რომ რაღაცა ისეთი ცოტა ადრეა რა თქმა უნდა ამაზე ლაპარაკი რომ დავიბრუნებ რა იქნება და როგორ იქნება მაგრამ ანგარიშ სწორებებს და ასე ვთქვა წმენდებს სერიოზულს არ ამგონია მე მგონია რომ ყოველას უნდა ქონდეს შანსი იმის რომ დაამტკიცოს რომ ნამდვილი პროფესიონალია საქართველოს ბანკის ფილიალთან კრიმინალისტებმა მუშაობა დაასრულეს სამართალდამცველები თავდასხმაში ეჭმიტანილს ეძებენ. თავდასხმა საქართველოს ბანკის ფილიალზე დილის 10 საათზე მოხდა დიღმის მასივის მეხუთე კვარტალში ბანკის სერვის ცენტრს ერთი შეიარაღებული პირი დაესხა თავს. ბანკის ინფორმაციით წაღებულია მცირე თანხათვით მხილველები აცხადებენ, რომ მათ მძარცველი დაინახეს, როდესაც ის უკვე ქუჩაზე გადადიოდა. დააკაჭარა და გაიქცა. მეტი არაფერი არ იცი. რამდენი პიროვნება? ასე იძახიან ამ საზამთროში. არა, საზამთროში რა მხოლოდ მეტი სხვა არაფერი არ იცი. მე დავინახე როგორც გამოვარდა კაჭაღი ბანკიდან. მის ზურგი დავინახე, მიიღოდა მე ხო საქმე. იმ მომენტს გამოვედი მაღაზიაში და ისაც გამოვარდა. რა ეჭირა ხელში თუი? ადამიანი აი როგორც ეს მიიღოდა. ხელები სამ დავინახე აი ზურგი დავინახე. სიღნაღის რაიონში 50 წლის მამაკაცმა 10 წლის გოგონა გააუპატიურა. ძალადობის ფაქტის შესახებ მშობლებს თავად გოგონა მაცნობა. მომხდართან დაკავშირებით უკვე აღძრულია სისხლის სამართლის საქმე კახეთის სამხარეო მთავარი სამართლოს სიღნაღის რაიონული სამართლოს თანამშრომლებმა უკვე დააკავეს ეჭმიტანილი, რომელმაც სამართალდამცველების ინფორმაციით დანაშაული 2013 წლის 2 ივლისს ჩაიდინა. წინასწარი ინფორმაციით აღნიშნულმა მამაკაცმა წნორში საკუთარ საცხოვრებელ სახლში სქესობრივი კავშირი დაამყარა ამავე ქალაქში მცხოვრებ 2003 წელს დაბადებულ და ბულგოგონასთან გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 140-ე მუხლით მიმდინარეობს. გამოძიებით ამ ეტაპისათვის დადგენილი არის, რომ 2012 წლის 2 ივლისს სიღნაღის რაიონის ქალაქ წნორში მამაკაცმა სქესობრივი კავშირი დაამყარა 10 წლის მოზარდ გოგონასთან. ამჟამად ფრალდებული სახით დასაბუთებული ვარაუდის საფუძველზე დაკავებული ყოფს პიროვნება მიმდინარეობს გამოძიება. დილიდან სასჯელ აღსრულების პრობაციის და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროში ადგილობრივი საბჭო ნომერ 5 დაწესებულებაში მყოფი 28 მსჯავრდებული ქალბატონის პირობით ვადაზე ადრე გათავისუფლების საკითხს ზეპირი მოსმენით განიხილავს. საბჭო შემადგენლობაში სამინისტროს წარმომადგენლების გარდა არასამთავრობო ორგანიზაციის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები შედიან. საბჭო იმ მსჯავრდებული ქალბატონების განცხადებებს ეცნობა, რომელთა ნაკლებად მძიმე დანაშაულისათვის სასჯელის ვადის ნახევარი მოიხადეს. მძიმე დანაშაულის ისათვის 2/3, ხოლო განსაკუთრებით მძიმე დანაშაულისთვის 3/4. ასევე გათვალისწინებული იქნება მსჯავრდებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა, შეფასდება განმეორებითი დანაშაულის ჩადენის რისკიც. საბჭო გადაწყვეტილებას დღესვე მიიღებს, რის შემდეგაც ცნობილი გახდება, რამდენი მსჯავრდებული ქალბატონი დატოვებს სასჯელ აღსრულების დაწესებულებას. გადაწყვეტილების მიღებაში შეგვეხმარება ასევე ფსიქოლოგები და სოციუშაკები, რომლებიც აფასებენ კონკრეტულ მსჯავრდებულს, ფასდება როგორც დანაშაულის ხასიათი, ასევე დამოკიდებულება დანაჩადენი დანაშაულის მიმართ ჯანმრთელობის, აგრეთვე ფასდება ჯანმრთელობის მდგომარეობა, ოჯახური მდგომარეობა, თუ როგორი არის რისკები და ალბათობა იმისა, რომ განმეორებით დანაშაული ჩაიდინოს კონკრეტულ ჯანმრთელობა და ამ ყველა კრიტერიუმების შეფასების შემდეგ საბჭო იღებს ერთხელ გადაწყვეტილება. თბილისის მერია ფინანსთა სამინისტროს მოუწოდებს შეპირებული უპრეცედენტო გამოძიების ფარგლებში მერის თანამშრომელთა დაკავების შესახებ კადრები საჯარო გახადოს. მერის განცხადებაში ნათქვამია, რომ 27 ივნისის დილის საათებში ქალაქ თბილისის მერიის და საკრებულოს თანამდებობის პირების დაკავების და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში მიყვანის საქმეში ჭეშმარიტების დასადგენად ფინანსთა სამინისტრომ უნდა უზრუნველყოს მოცემული ორგანოს უკანა შესასვლელის პერიმეტრზე და შენობის შესასვლელში დამონტაჟებული ვიდეო კამერებით გადაღებული მასალების იმონაკვეთ ეს გამოქვეყნება, სადაც დაფიქსირებულია მერის და საკრებულოს თანამდებობის პირების შენობაში შესვლის პროცესი. მერის განცხადების თანახმად, ვიდეო კადრების გამოქვეყნება ნათელს მოფენს საზოგადოებაში გაჩენილ კითხვებს დაკავების კანონიერებასთან დაკავშირებით. განცხადებაში ასევე ნათქვამია, რომ ვიდეო კადრების სხვადასხვა მიზეზით არარსებობა მათ მიერ აღქმული იქნება, როგორც დანაშაულის კვალის დაფარვა. ამ განცხადებას ფინანსთა მინისტრი გამოეხმაურა. კარგი იქნებოდა, რომ ქალაქის მერიის ხელმძღვანელებს კარგად წაეკითხათ ის განცხადება, რაც მე გავაკეთე. გამოძიება იქნება უდაოდ ძალიან გამჭვირვალე,
და საზოგადოებას ექნება ინფორმაცია, მაგრამ მხოლოდ გამოძიების ინტერესების გათვალისწინებით და მხოლოდ მას შემდეგ, რაც გამოძიება კიდევ რამდენიმე საინტერესო კითხვაზე გასცემს პასუხს. რაც შეეხება მასალებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ახლა ადამიანები დაკითხვაზე კამერებთან ერთად არავის არ დაყავს. ეს დაყავდათ ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებს, როცა გამეუვარდებოდნენ 3 საათზე სახლში და საცვლებისამარა აჩვენებდნენ ხალხს მეუღლეებს საძინებელში. ასე ჩვენ არ ვიქცევით, არც მოვიქცევით. კამერა არ არის დაკითხვაზე ადამიანის მიყვანისთვის საჭირო ატრიბუტი. ქუთაისის ორი ვიცემერი თანამდებობიდან გაათავისუფლეს. თანამდებობრივი უფლებამოსილების შეჩერება უკვე ყოფილმა ვიცემერებმა დღეს გამართულ ბრიფინგზე გააპროტესტეს. ნაციონალური მოძრაობის ქუთაისის ოფისში გამართულ ბრიფინგზე ამირან ძოწენიძემ და კოტე რატიანმა ქუთაისის მერი პოლიტიკური ნიშნით დემნაში დაადანაშაულეს. ყოფილი ვიცემერების განცხადებით, მათი თანამდებობიდან გათავისუფლების ერთადერთი მიზეზი განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებებია. ყოფილი თანამდებობის პირები აღნიშნულ საკითხზე სასამართლოში სარჩელის შეტანასაც გეგმავენ. ყოფილი ვიცემერ ის ბრალდებებს დღესვე ქუთაისის მერიაში უპასუხეს, სადაც პოლიტიკური ნიშნით დევნა გამორიცხეს და თანამშრომლების გათავისუფლება რეორგანიზაციით ახსნეს. მე მედავებიან 1,400,000 რატომ არის დაგეგმილი ბიუჯეტში დასუფთავების გადასახადი. მე რომ მოვედი მერიაში, ეს უკვე გადაწყვეტილი იყო. შესაბამის კომისიებზე გავლილი იყო უკვე საკრებულოს კომისიებზე და ეს გადაწყვეტილება მიიღო საკრებულო. ქალაქის მერის მერს არ გააჩნია მზაობა და სულპასუხისმგებლობა, უნდა თქვა რომ არ სულ ამ საქმეში, ამ ქალაქში საქმის კეთება, ეს არის ყველაზე დიდი სიცილი და ყველაზე დიდი მიღებული იქნა გადაწყვეტილება ქალაქ ქუთაისის მერის მოადგილეების ბატონ ამირან ძოწენიძის და ბატონ კოტე რატიანის განთავისუფლებასთან დაკავშირებით. რეორგანიზაციის შემდგომი ეტაპი მოიცავს ატესტაციის ჩატარებას. ატესტაციის ჩატარების შემდეგ ვაკანტურ ადგილებზე გამოცხადდება კონკურსი, რომელშიც მონაწილეობის მიღება შეეძლება ყველას. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრს 12 ახალი ავტომობილი გადაეცა. მერის მიერ გამოცხადებულ ტენდერში კომპანია ფიატმა გაიმარჯვა. ქალაქის მერია ავტოპარკის სრულად განახლებას ოქტომბერში გეგმავს და სასტრაფო სამედიცინო დახმარების კუთვნილი 80 ავტომობილი ახლით შეიცვლება, რაც მოსახლეობის დროულ და ეფექტურ მომსახურებას უზრუნველყოფს. სასტრაფო დახმარების ახალი მანქანები დღეს ქალაქის მერმა გიგი უბულავამ დაათვალიერა. წელს ჩვენ დავიწყეთ მთლიანად მთელი ავტოპარკის განახლება. ნაწილი მანქანების უკვე ჩამოვიდა. სექტემბრისთვის მოხდება მთლიანად 80 ერთეული მანქანის განახლება და ახალი ფიატის ტიპის მანქანები მოემსახურება თბილის. ძველი მანქანებიდან ნაწილი დარჩება სარეზერვოდ, როგორც გითხარით, ზამთარში დიდი რაოდენობა გამოძახების და დამატებითი ბრიგადები შეიძლება დაგვჭირდეს. ახალი ავტომობილების შემოსვლა იქნება 3 ეტაპად. პირველი ეტაპი 12 ავტომობილი ადგილზეა. აგვისტოს შუა რიცხვებში მეორე ეტაპი დამატებით 37 ახალი მანქანა შემოვა, ხოლო სექტემბრის ბოლოს მთლიანად დასრულდება სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის ავტოპარკის განახლება. ხედავთ, რომ მანქანები არის ახალი, თანამედროვე, ეკონომიურად ბევრად კარგი და აკმაყოფილებს იმ ევრო სტანდარტებს სრულად, რაც იყო ჩვენი მოთხოვნა. წელს საქართველოში 5,500,000-მდე ტურისტ ელოდებიან, რაც წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 37%-ით მეტია. ეს განცხადება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გიორგი სიგუამ რადიო კომერსანტის ბიზნეს კლუბში სტუმრობისას განაცხადა. გიორგი სიგუამ აღნიშნა, რომ 1 ივლისის მონაცემებით ტურისტების რაოდენობამ 2 მილიონს გადააჭარბა და ტურისტულ სეზონზე ეს რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება. ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა ამ სფეროში დაგეგმილ ცვლილებებსა და სიახლეებზეც ისაუბრა. მათ შორის არის ტურიზმის კანონის ამოქმედება, ტურიზმის ონლაინ მარკეტინგი და ცხელი ხაზი ტურისტებისათვის, ასევე ახალი საინფორმაციო ცენტრების გახსნა. გიორგი სიგუა მომსახურების სფეროზეც ისაუბრა. მისი განცხადებით შეიქმნება ხარისხის უზრუნველყოფის სამსახური, რომლის მთავარი მიზანი ქვეყნის მასშტაბით ტურისტულ ობიექტებში მომსახურების სფეროს გაუმჯობესება იქნება.
პირველ 6 თვეში საქართველოში უკვე შემოვიდა 2,198,721 საერთაშორისო მოგზაური, რა წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით 30% მეტია. იმის გათვალისწინებით წინ გვაქვს თავარი ტურისტული თვეები, ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზრდება და სავარაუდო პროგნოზი არის 37%, ანუ ჩვენ გვეყოლება 5,500,000 საერთაშორისო მოგზაური დაახლოებით, რაც არნახული მაჩვენებელია საქართველოს ისტორიაში. ჩვენ ქმნით ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურს ჩვენს ადმინისტრაციაში. ხარისხის უზრუნველყოფის სამსახური იზრუნებს ქვეყნის მასშტაბით ტურისტული ობიექტებში მომსახურების ხარისხის დონეზე. იუსტიციის სახლში პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ხდომა გაიმართა. დღის წესრიგით გათვალისწინებული იყო სულ 6 საკითხის განხილვა, მათ შორის იმ ჯელეს კანონპროექტზე, რომელიც სამართალ დაცვის სფეროში საერთაშორისო თანამშრომლობას ითვალისწინებს. მისგან გამომდინარეობს ასევე ცვლილება დიპლომატიური სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში. გუგული მაღრაძემ კი დღეს ოჯახში ძალადობის აღკვეთის მსხვერპლთა დაცვის და დახმარების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებზე ისაუბრა. მისი თქმით, ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, რომ საქართველო ემზადება სტამბოლის კონვენციასთან შესაერთებლად, მიერთების პროცესში კი აუცილებელია საქართველოს რამდენიმე კანონში ცვლილება შევიდეს. დღესვე ცნობილი გახდა, რომ დეპუტატები კომიტეტის ხდომაზე საგარეო საქმეთა მინისტრს დაიბარებენ. ჟენევის მოლაპარაკებები, ურთიერთობები რუსეთთან, უამრავი საკითხებია, რასაც ესეთი ასთა, ასე ვთქვათ, გაცვლა ჩვენ კოლეგებთან საგარეო წრიდან ძალიან საინტერესო უნდა იყოს ჩვენთვის და ასევე მათთვის. ეს კანონპროექტი მოიცავს მთელ რიგ ცვლილებებს. ცვლილებებია იმასთან შედარებით, შედის ახალის ძალადობის სახე უზრუნველყოფა, შედის იმ დაწესებულებების პასუხისმგებლობის საკითხი, რომელმაც უნდა აცნობოს საკანადო ორგანოებს, თუ კი აღმოაჩინეს ძალადობის სულ მსხვერპლი, თქვათ იქ სკოლები, სამედიცინო დაწესებულები და სხვა. შედის მსხვერპლის კომპენსაციის საკითხი, შედის ასევე უფასო იურიდიული სამედიცინო და ფსიქოლოგიური დახმარება. ამასთან ერთად საცხოვრებელი ფართობით შემაკავებელი ორდერის დროს დაკმაყოფილება მოძალადის საკუთრებასაც კი ლოტარ მოადგენდეს ეს საცხოვრებელი სადგომი. ლეიბორისტული პარტია ქართულ ოცნებას საარჩევნო კამპანიისათვის ერთლარს უგზავნის. პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა გიორგი გუგავამ სიმბოლური თანხა ქართულ ოცნებას დავით საგანელიძის განცხადების საპასუხოდ შესწირა. დავით საგანელიძემ განაცხადა, რომ საპრეზიდენტო კამპანიაში ქართული ოცნება ზუსტად იმდენ ლარს დახარჯავს, რამდენის მოზიდვასაც კანონიერი გზით შეძლებს. მან ასევე იმედი გამოთქვა, რომ საარჩევნო ფონდს ფინანსურად მოსახლეობაც დაეხმარება. ჩვენ გვინდა გამოვახმაუროთ ამ განცხადებას და გაღლეტილებს ჩვენის მხრიდან 1 ლარი გაუგზავნოთ. აი ამას გაუგზავნით აუცილებლად მათ ოფისში. ეს არის მოსახლეობის დაცინვა და აბუჩა დაგდება. ეს არის ის ხალხი, რომლებმაც სამთვის განმავლობაში 20 მილიონამდე პრემია დაირტყეს. პარტიული დაფინანსება გაიორმაგეს, რომელიც შეადგენს რამდენიმე მილიონს და დღეს მათგან დაჩაგრულს, მათგან წართმეულ, მართლაც გამათხოვრებულ მოსახლეობას თხოვენ ფულს. ასეთი იყო ახალი ამბები. ამ დროისთვის პირდაპირ ეთერში 4 საათზე დავბრუნდებით.